ნაცვლელობისგან ხანა შემოვიდა და ჩვენ ერთად აქტივის დაეტაკა. ოპა. აბოზე აზოდა რა არის ახლა? ხო შემოხვაში ამაზე მოხდა შემდეგ შეტაკება. ხავთ ერთხანს ჩვენ არ გიჩხუბია უბრალოდ მის შორის მოხდა შეკამათება ვაწყალებდით იმას. აჰა. და საპატრულო შენებაში შემოვიტანე განცხადება და გთხოვეთ რომ მანიფესტანტთა უსაფრთხოება უზრუნველყოფილი ყოფილა. უზრუნველყოფილი ჩამოაყალიბეს, ასათი ჩამოაყალიბეს. ა დეტალები არ გაინტერესებს? რა გიხსნე რა თქვენთან ეს განცხადება არის შემოტანილი გუში შემოვიტანე საპატრულოში განცხადება სადაც თეთრზე შავი წერია რომ დღეს აქ უნდა ყოფილიყო ბაკული და უსაფრთხოების უზრუნველყოფილი გასაგმე გავიგე. ეხლა დღეს დახვით 5 წუთისინ, 5-10 წუთისინ აქ მოედანზე შემოვიდა. ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერები. ფუტიანებით, მანქანები, რომლებიც მოდიოდნენ აშკარა პროვოკაციაზე, მანქანები და ხდებოდა სიტყვიერი შეურაცხყოფა, ძინება, შეურაცხყოფა, ძინება და ასევე მოდიოდნენ პროვოკაციაზე და მოძრაობდნენ დარგვევით. რამოდენიმეჯერ თხოვეთ რომ შვიდათ გაევლოთ და ამის შემდეგ ადამიანს თუ არ მოხდა არა და ეხლა ერთი წუთით ჩემო მეგობრებო ყველა კამერას, მათ შორის ჩვენ კამერას და ტელევიზიების კამერას გადაღებული აქვს ამანქანების ნომრები და ასევე მარკები და მოდელები. ეხლა აქედან გამომდინარე, რაც არის სამართლებრივი ფორმა, რასაც ითვალისწინებ და სამართლებრივი მოქმედება, დაკენებთ საქმის ქუში და დაიწყეთ ამ საქმეზე მოკვლევა. აი ამაზე გამოგიზახეთ და აი ამ ყველაფერზე მინდა რომ შეადგინოთ ოქრო. მე ვარ შალვა კიგნაველიძე, კაცი კიდევ ვიმეორებ. გუში შემოვიტანეთ თქვენთან გაწყდება და გთხოვეთ რომ უზრუნველყოფილიყო ეს აბაკი. უკაცრავად დავამთავრებ. ვერ მოახერხეთ ამის უზრუნველყოფა, ესე გამოვიდა. დავამთავრებ გოდიში და მე მოგისმეთ, მაშინ ეხლა კეთილინივე გთხოვთ. ასევე თქვენ ხარ მოგითხოვებათ რომ თითოეული ადამიანის უსაფრთხოება იყოს დაცული. ეხლა კეთილინივეებს და ეს ადამიანები ას მოითხოვეთ კადრები და ყველა ყველგან კამერა არის ასე. გამოავლი ინეთ ვინ იყო ეს მაგანები ვისი იყო და რატომ უძრავდნენ დარგვები და მიეცით შესაბამის სამართლებრივი რეაგირება. ეხლა თქვენი მოვალეობა მოიცეთ ეს ადამიანი ვისაც დაარქვეს მამადამიანმა ინტერვიუზე ტელევიზიაში. მე ჩვენ რა ვიცი შეიძლება სამართლოში გადაიყვანეს ეხლა რამოდენიმე ტელევიზიის მისასწრებო დახმარება. თქვენი მოვალეობა არის და უკვე მე მოგახსენებ და თქვენ უნდა მიეცით სამართლებრივი რეაგირება თქვენ შემოგვიგულეთ ამას. კარგი საქმე. გასაგებია. ადამიანს გასა ვაფურთხებენ გვაგესკო იმას და ქართველი კაცები აქვს ფილიპო შეიძლება პატრული თქვენ შემოგიოლეთ პატრული გამოვიძახე ხო და რატო არ ახვეთა უსამართლოა უსამართლოა თუ აქ იყავით რატო არ ახვეთა თუ აქ იყავით რატო არ ახვეთა პატრული ესე იგი მე გეკითხე მე პატრული გაინტერესებს რატო არ დანარჩენ შემოგიოლეთ თქვენ შემოგიოლეთ თუ აქ იყავით ماشي რატო არ ახვეთა ან მე როცა გაცხადება შემოვიტანე და ხოვეთ რომ მანიფესტანტების უზრუნველყოფა დაგეცვა რატო არ მოხდა? ზაბო. აი მომო. ზა. ოპელი კი აიგო. ჩამეწერე და ამ პროვოკაციებს.